დაუკლარჯეთიდან დაბრუნებული ქართული დელეგაცია თურქეთის მხარესთან მოლაპარაკებების შედეგებს დადებით დაფასებს. დელეგაციის წევრების განცხადებით იშხნის სამონასტრო კომპლექსში მიმდინარე სამუშაოებში უკვე ჩაერთო ქართული მხარე. მათივე განმარტებით ვიზიტის შემდეგ სამუშაოები იშხანზე ქართული მხარის რეკომენდაციების გათვალისწინებით წარიმართა. თბილისში დაბრუნებულ ქართულ სპეციალისტებს იმედი აქვთ, რომ ოშკის რეაბილიტაციის პროექტის შედგენაში ჩაერთვებიან. აღნიშნული ძეგლების აღდგენა რესტავრაციის შესახებ ოფიციალურ რეკომენდაციებს კულტურის სამინისტრო საგარეო საქმეთა სამინისტროს დღეს გადაუგზავნეს. მიმაჩნია, რომ ეს წარმატებული ნაბიჯებია, იმიტომ რომ უკვე დაიწყო კეთილმეზობლური ურთიერთობა ამ საკითხებთან დაკავშირებით და რაც თავარია, ერთობლივი პირველი ნაბიჯები გადაიდგა და ეს ძალიან დიდი იმედის მომცემია. ის არასწორი მიმართულება, რაც ჩვენ ნახეთ წინა პერიოდში, აი ამ ურთიერთობამ, აი ამ ხმაურმა, აი ამ ჩვენმა ჩასვლამ იქ მიწესებების სისტემა უკვე გარკვეული ზეგავლენა მოახდინა იქ და ეს პოზიციები შედარებით სწორი მიმართულებით ჩააგენეს.